3 წლის უკან ეკლით მომიყვანეს აქ. ესე იგი, იმ დღიდან, ესე იგი, ჩემს გადარჩენას არავინ არ ელოდა, მაგრამ მამა ვიტალიმ იმდენად ამეხმარა და აი იმდენი რწმენა უნდა ჰქონდეს ადამიანს, რომ ყველაფერში მამა ვიტალი ყველას ეხმარება და იმ იმედით დადის ყველა. ვარ წლევანდელი აბიტურიენტი, მივდივარ გამოცდაზე და მამა ვიტალის. კი, შემწეობით იმედი მაქვს, რომ კარგად ჩავაბარებ. ესე იგი, ჩემი თგმური იყო აქა, ყავდა დედა ცუდად, მოვიდა მამაოსთან, მესამე დღისით ქალი დადგა ფეხზე. და დიდი იმედით ვარ. ძალიან ვცდილობდი, რომ მოვსულიყავი აქა. ყველას გვიშველოს, საქართველოს უშველოს. დღეს სწავლებზე ამოვდივართ ხოლმე, მე, დედა და მამა ვიტალის საფლავზე ვართ ხოლმე. რატომ მოდიხარ? მამა ვიტალის ვავედრებით, რომ ყველა კარგად განყოფოს. ჯერ იმ დღეს, ესე იგი კოჭლებით მოვედი ლოგინიდან ავდექი. წავიცვი ეზეთი და აქედან კარგად წავედი სახლში. ხო და მის მერე და აუცილებლად მის მერე დავდივარ აქ ძალიან კმაყოფილი ვარ. აი წინ წავიდა ოჯახი და რა ვიცი, რასაც ვეტყვი, სახლში მხვდება უკვე შესრულებული. შეგეწიოთ ხო? გაიხარეთ. თუ მას ირწმუნებთ, ის ყოველივე სურვილს ასრულებს იმით, რომ მთავარია გამოგიჯანმრთელდებათ ავადმყოფი თუ ყავთ ვინმე. მე შვილი მყავდა და მოვდიოდი და სულ ვევედრებოდი წმინდაო ვიტალი, იქნებ მეთქი ჩემ შვილს დაეხმარო და შეეწიო და მართლაც თანდათან გამომიჯანმრთელდა და კარგად ამყავს შვილი და როგორ არ უნდა ჯერ საერთოდ მართლმადიდებელი ვარ მე ავჭალის და მერე მეორე წამს ძალიან ღმერთი რა თქმა უნდა დიდება უფალს მისახელს და წამს და მჯერა რომ ხდება სასწაულები რომ წმინდანების მეოხებით და ჩვენი უფლის შეწევნით ჩვენ ვართ კარგად ჯანმრთელად და მთელ საქართველოს უსურვებ, მთელ ქართულ ხალხს გამოჯანმრთელებას, ჯანსაღ გონებას, სიუხვეს, ბარაკას და სიყვარულს, რაც მთავარია, ერისას. ერის მიმართ სიყვარული თუ არ გაგაჩნია ადამიანს, ძნელია. ოთხებიო, მე ცოცხალი ვარ შიგა, ყველაფერი მესმისო და ყველაფერი რაც კი რამე არისო თხოვნა, ყველაფერი შეგისრულდება, ვინც გული და სულით მოვა. დიახ. აბა. საქართველოს ლოცულობ და საქართველოზე, რუსეთზე, სულ ყველაზე ლოცულობს, ეს დედამიწაზე, ქრისტიანებზე ლოცულობ და რომ გამხდარიყვნენ ჭეშმარიტი ქრისტიანები, არა ისეთი, რომ როგორიც არიან მონათლული. მონათulis დროს ხო დადეს ფიცი ხალხმა, განსჯოდი ბოლოტებას და შეუდგებიო იმას რომ.